ახლა ვზივართ და საკუთარ თავს მთელ იმ გვერდში. მანგაშორებულ ქალები ვიკაჭ რომ სახეს. ყველა წავიდა, აღარავინ აღარ ყავს გვერდში. ყველამ დაგვტოვა, მეგობრებმაც თავის გზა ნახეს. არადა როგორ გვიხაროდა, გვათბობდა გოგო, დღეები თეთრად მოსულები სიზმრები გზები, რომლებიც ერთად გავიარეთ, მოვლიეთ ხოლო, გულიდან ვეღარ ამოვშალით ბავშვური გრძნება იმ წლების. ახლა და საერთოდ რა ხდება ახლა, როცა ქუჩაში დავდივარ და ერთმანეთს გუმზებთ, თვალებში სისხლით, გულში ბოღმით და როცა ვსახავთ, ერთმანეთს პირჯვარს გვავიწყდება უფალი გვუძლევთ დაცინვას, ბრძოლას და ბესხებას, ტკივილს და შიმშილს, სულას მთავრობების, პარტიების, პრეზიდენტების, როდესაც ვიღაც შენს მიწაზე მოდის და გიშლის ცხოვრებას, სუნთქვას, არსებობას და ვერ ვენთებით იმისთვის, რათა მივუჩინოთ ადგილი სადაც იმსახურებენ და იქ მოუკლეს, როდესაც გვითხრეს, რომ სამშობლოში სხვებზე მეტი უფლება არ გვაქვს. მოთმინებით და შენი თავ, ხო და ჩვენც ვითმეთ სანამდეც ნერვი არ გაწყდება, ფართხალებს მდოყებთ, სისხლში დავცურავთ, საკუთარ თავს შიგნიდან ვნიღბავთ და ჩვენ არ გვიკვის, როცა ვიღაც მიდის და გვტოვებს, რადგან გვახსოვს, რომ ჩვენც ოდესღაც დავტოვეთ ვიღაც, რომ ვუღალატეთ საკუთარ ძმას, მამას თუ მოყვას, რომ მადლია ეს ცხოვრება როგორც სარჩევი და დიდად მადლობ საქართველო, რომ სახლში მოყავთ პენსიის რიგში გულწასული ბებია ჩემი და ასე ვცხოვრობთ. თუ ვარსებობ უკვე წლებია, ტანზე ხალებით შევიჩვიეთ ცოცვის ნაზარდი, მერე მამები საფლავიდან წამოდგებიან და დიდ დაჩვენებს შესჩიულებენ, ეს ვინ გავზარდეთ ხოლო შვილები, ანთებული შუქნის ნიშნებით, ჩვენი ცხოვრების იტბოები ყველაზე მეტად მივლენ რუქასთან, აფხაზეთზე მიგვანიშნებენ და ჩვენ ვეტყვით რომ ან რას ვეტყვით საერთოდ ნეტარ ნუთი ვიმართლებთ მლაყე თავებს უკვე მოჭრილებს და დიდი ხნის წინ დატუბებულ გულებს სამი წელს და დიდხანს მივეცემით საბლებს მორჩილად, რომ ეს წარსული სიზმრებივით გადაგვავიწყდეს, ხოლო სიზმარში დემონური შავი ორკესტრი უკრავს და ვხვდებით რომ სიკვდილს აქაც არ ძინავს, სიზმარს რომელშიც ყოველ ღამე გვიდგას მომენტი, მოგვდევს ურჩხული, გვეწევა და ვეღარ გაურბივართ, ხო და დამთავრდეს ანაფორა ჯიპში ფალსტუხი და აღზევებად რომ რიგებში თქვენი რაობის და იქოს ესე ყოველივე ამის დასტურად ომებს და შიმშილს შეწირული ჩვენი თაობა, რომ გაგვითენდეს დღე მშვიდობის, როდესაც დილით მზია მოსული თვალებიდან ძარღვი ივსება, მე ვწერ გაკრული ხელითა და ჩემებო ცდილით შენ საქართველო ნუ დაკარგავ შნოს და ღირსებას.